გამარჯობათ გამას მაყურებლებო და ზოგადად ბრძოლის მოყვარულებო. მე ვარ გიორგი გოჩელაშვილი და გიგა ბუხალაშვილი. ჩვენ ხვალ გველოდება ნახდი ვაშკაცული ტესტოსტერონის ზეიმი გამა ფაით კლუბი და დღეს იქნება ცერემონია დაპირისპირებების. რასაც ყიან ბიჭები ერთმანეთს სულ ახლა გავიგე. ხვალ იქნება 7 წვილი და 7-ვე წვილი პირდება საუკეთესო ორთაბრძოლებს, დაძაბულ ორთაბრძოლებს, რომელიც ეშევა გამას ისტორიაში. ჩვენ დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ სტერდაუებს და თქვენს ყურადღებას მე ვიპოვო პირველ წვილისთვის 65 კილოგრამი კატეგორია. ჩვენს ორგანიზაციისთვის დებიუტანტი, ახალგაზრდა, მაგრამ ამავე დროს ძალიან რისხანე სპორტსმენი. Nika! Golden boy! Shanava! Nika, დაუპირისპირდება ძალიან არანაკლებად მრისხანე მეტოქეს. ვის? ჩვენს მგელს! დავით! დოიჯაშვილი! აპლოდისმენტები მიიღეთ. რამე შეوارეთ კოდი შინშულთან დაკავშირებით ხო ენდენ? ძალიან მაგაჭუბი იქნება. მეტი არა. დავ დაანჩეს ხალხი იყოს. ოკეი, ჩვენ შევაფას. შეიძლება მაგის პირობას მიგაცლეთ. რომ მაგაჭუბი იქნება? აა. და უშოთ. დამატებით. მეტყოლები. შემდეგი წვილი, წონითი კატეგორია 60 კილოგრამი. კიდევ ერთი ახალგაზრდა დებიუტანტი ჩვენს ორგანიზაციაში შემოემატა ლუკა აკოპიანი. ლუკა კი დაუპირისპირდება ჩვენს ორგანიზაციისთვის უკვე ცნობილ მებრძოლს. დაჩი, ჩვენი პატარა პრინცი. თვალებში. აპლოდისმენტები მიიღეთ. ჩვენს გამა ფაით კლუბის კარდის არის ჩვენთვის უკვე ცნობილი მებრძოლები ორივე. არაერთი ბრძოლა ჩატარებული ბატონ დავით პრედატორ ბანურაშვილ. ბანურაშვილ მოიგო. და იგი დაუპირისპირდება არანაკლებად გამოცდილ მოკრივეს და მუშტიკრივში უკვე ერთი ბრძოლა ჩატარებული ჩვენს თედიბეას გიორგის ნანავა. გავგეთო ჩვენს პირისპირი. მოიწეს ნახოს. აპლოდისმენტები მიიღეთ. მეოთხე წვილი ჩვენს ფაით კარდში წარმოგიდგენთ ძალიან ეს იქნება ძალიან სასტიკი ბრძოლა. სტილების შეტაკება. ქრისტომატიული კრივის ემილ ასკეროვის სახით. და რაც შეუჩერებელი ვიწონის და ძალის, აცხოვებული აგრესიის, რომელსაც გამოხატავს ბერიკა მელაშვილი. იგრძნობ
ხდება სპორტსმენების ერთმანეთისადმი პატივისცემა, მაგრამ ამავე დროს დამიჯერეთ ჰაერი და მუხტულია. აპლოდისმენტები ვიტევს კიდევ ერთხელ. ნელ-ნელა დაიძაბა სიტუაცია. კი, გრადუსი იწევს. იწევს, რომ ტრადიციულად იწევს. და თქვენთვის პირველ გამიდან უკვე ცნობილი ძალიან ასეთ ახლო დაპირისპირებაში მოგებული მოკა The Flash Aloiani. და მოკას დაპირისპირდება ბევრი გამას მაყურებლისთვის უკვე ძალიან საყვარელი, ძალიან ცნობილი. ძალიან საყვარელი. ხო, ზოგადად. ბევრის გული მოიგო. ლუკა პიტბულ კახიშვილი. დაიძაბა, დაიძაბა ჰაერი. არ დანებდეთ საქართველოს. აბა ვინდა? აპლოდისმენტები ვიტევს. და მიუახლოვდით ხომეინივერს. ეს იქნება სამყაროების შეტაკება. ო, სერიოზული განაცხადი. სერიოზული. ჩვენი ანდერვორლდიდან გამოვა კოტე ზომბი! ჩკადუა! და მას დაუპირისპირდება ჩვენი ფოლადის კაცი გიორგი ფოლადა ფოლადიშვილი. აპლოდისმენტები ჩვენ ზომის და ფოლადს. კამერებისკენ ძოლებს მას ოდინი დაწევდით და ახალაში რა თქოს. ეს მეტები საბეჭდო ჭირდება და არანაირად დაბარ იქნება შემოძღო. ბაში ბაში ფეხბურთელა. აბე პატივისემი პატივისემი გადა შემეტო ქეს პაუბრალო სპორტული ინტერესი მარა იცოდეო მარა დაილეზე. სერიოზული მუშაობა. ზალალ ბიჭე, ზალალ. და მივახლოდით თავარ ბოლას. გადუსმა სასტიკა დაიწია. ზონასთან ერთად. ზონასთან ერთად. დიდი სიამაყით ვიწევ ჩვენს ორგანიზაციისთვის მაგარ შენაცებს, ასე ვიტყოდი. აა დებიუტანტია, მაგრამ ამავე დროს ძალიან გამოცდილი მოგზაური. ერთი საქართველო იცნობს. ერთი მომენტი ბევრ რამეს ეთვით საქართველოს GFC-ის MMA-ის ჩემპიონი სოცო კაჩიშვილი. დამას დაუპირისპირდება ჩვენი პირველი გამის მთავარი ბრძოლის გმირი ძალიან მაგარი ნოკაუტის ავტორი ჟორჟიკა. Дай си чуме. Ой, ме. Жорзолиани! Аплодисменты!
იქნება რევანში, ვინაიდან ბიჭები უკვე არიან ერთმანეთთან შენახვედრი და აქ MMA-ის ოქტაგონი გაყოფილი. ამჯერად ვნახოთ, ვინ გაიმარჯვებს. აპლოდისმენტები ბიჭებს! მინდა ორი ოდესი ყოფა პირველ რიგში გამას, რომ ესე და ესე მაღალ რეზერვის და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ბიჭებს ეხმარებით განვითარებაში. თქვენ მადლობა და ესე შემდეგ ჩვენ ბიჭების თავისუფლად თავისუფლად იმით, რომ მოვიდეთ მობილიზატორ და გაგიძულა რაღაც მაყურებელს. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გადაუხადო გამას, ამ ადამიანს, რომელიც ამ ესე რომ ვთქვათ პროექტი დაიწყეს და დევნი არ გაჩერებულად და მიდიან კიდე რაღაც საფრთხეს. კიდევ მინდა გადაუხადო ჩვენ სპონსორს ტრექს, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ სპონსორი გამომიჩნდა და ამ ჩემთან სპონსორი ყავს და ასევე უჩი ყველა ბიჭებს, რომ თავიანთი იმუშაოთ, რომ თქვენი ბრძოლა ისე არ დარჩეს რა. კიდევ ერთი დიდი მადლობა და ჩვენ ხვა შეხვედრებით. შეხვედრით ყოველ ერთ ორს. იქნება ძალიან მაგარი ბრძოლა ამის პირობებს მიგაძლოთ. ჩვენზე გვინდა. ჩვენზე გვინდა და მაყურებელს. მოიწონ რევანში შემეხვენეს ბიჭებმა, რომ აქ სურველია ისე და ისე გამოვიდეს, რომ ჩვენ უბრალოდ მებრძოლები ვართ და მე უარის თქმა ვერც გავბედე და არც ხონია ესე რომ ვთქვა თავში და აქედან გამომდინარე ეს ბრძოლა შედგება ძმაო, ყველას ვურჩევთ, რომ მოხვიდეთ. არა მარტო ამაზე, არა ფიშოლა ჩემ ბრძოლაზე, მის ბრძოლაზე, ყველა ბრძოლა ადგილზე უნდა ნახოთ. აგიზე ნანახი ბრძოლა სულ სხვა მოხდით არის ამუღა და სულ სხვა ესე რომ თქვა ადრენალინის გამოყოფს ვიდრე ტელევიზორში, ესე რომ იქ უნდა მოხვიდეთ და იქ უნდა ნახოთ. ყველა თქვენაც ურჩევო აუცილებლად ყველა ბრძოლა უნდა ნახოთ ლაივში და ტელევიზორში. მოდი მოგიჭახუნო. მადლობა ყველა. კიდევ ერთი აპლოდისმენტები. მადლობა ბიჭებს. აქვე მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს და დავაფიქსირო ის მომენტი, რომ იქნება ბონუსები. როგორც წინა შეჯიბრიდან ტრადიციულად იქნება საღამოს საუკეთესო ბრძოლის ბონუსი და იქნება საღამოს საუკეთესო ნოკაუტის ბონუსი. რომელიც პლი მოიპოვებს ამ ბონუსს, ხვალ გავიგებ. მზად ვარ!